მოგესალმებით, სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა მეურნე, მე თამარ თოთაძე ვარ და დღეს ჩვენ ცირემიწიან ფერმერთა საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროგრამის შედეგებზე ვისაუბრებთ. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში სასოფლო სამეურნეო ბარათებით სარგებლობის ვადა 1 დეკემბერს უნდა დასრულებულიყო, თუმცა იმის გამო, რომ ფერმერებმა ვერ მოასწრეს მიწის დამუშავება, ვადა 20 დეკემბრამდე გახანგრძლივდა. რა ფართობი მოიხნა სასოფლო სამეურნეო ბარათების გამოყენებით სამცხე-ჯავახეთში და შემცირდა თუ არა დაუმუშავებელი მიწის რაოდენობა? მცირემიწიან ფერმერთა საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროგრამის დადებით და უარყოფით მხარეებზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სოფლის მეურნეობის სამინისტრო სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ნანა ზუბაშვილი და ახალციხის მუნიციპალიტეტის გარემოს დაცვისა და აგრარულ საკითხთა განყოფილების უფროსი რამინ მარტინენკო. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ქალბატონო ნანა, რამგანა პირობა ის, რომ ვადებმა გადაიწია ბარათებით სარგებლობის? დავიწყებ იქიდან, რომ ზოგადად ძალიან ყმადაღებული თემაა ეს საგაზაფხულო ბარათების თემა და მართალი ბრძანდებით, ანუ ბევრი უარყოფითი გამოხმაურება აქვს, მაგრამ ამასთანავე გარწმუნებთ, რომ როცა სოფლებში ჩვენ ხვდებით მოსახლეობას, უმეტესი მოსახლეობა მაინც კმაყოფილია ამ ბარათების და დადებითად აფასებს. ისიც გარე კულუარებში უფრო ჩანს ხოლმე უარყოფითი დამოკიდებულება, მაგრამ ნუ გვავიწყდება ჩვენი სოციალური ფონი დღესდღეობით, როცა გლეხებს არ აქვთ საშუალება, რომ დახნან და ამიტომ то ძალიან ისეთი პოზიტიური დამოკიდებულება უჩნდებათ ხოლმე უშუალოდ ფერმერებს, როცა ხვდებით. განაპირობა იმან, რომ ზოგადად პირველი რამაც განაპირობა, ეს არის კლიმატური პირობები. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მთელი ოქტომბრის განმავლობაში იყო წვიმები და ამან ფაქტიურად განაპირობა ის, რომ მოუხნელი დარჩა დიდი ფართობები. გარდა ამისა, ყოველთვის ჩვენ ვაწყდებით იმ პრობლემას, რომ არ არის მაინც საკმარისი ტექნიკა და ზოგჯერ ამის გამო ხდება ხოლმე და ფაქტიურად ჩეპესე მექანიზატორს უწევს სხვა რეგიონებიდან გამოძახება და ამისი ნათელი მაგალითები გვაქვს ჩვენ. მაგალითად, ქვემო ქართლიდან მოგვიწია საპლანტაჟე გუთნის ჩამოყვანა, ტრაქტორების გადმოყვანა მოგვიწია და აი ამ რეგიონები თავისი კლიმატური პირობებიდან და ხნის აგროვადებთან მიმართებაში ხშირად ესე უცვლიან ხოლმე ერთმანეთს, ესე ვთქვათ, ტექნიკას. აი ეს ორი ძირი თადი მაჩვენებელია და მიზეზი, რამაც განაპირობა წელს უკვე აგროვადების გადაწევა და დავამატებ იმასაც, რომ ეხლა არის დარჩენილი კი მოსახნავი და ახლა უკვე არის გაყინული მიწა და ფაქტიურად შეუძლებელია და ვეღარ ხერხდება უკვე მოხნა. ბატონო რამინ, მოასწრეს თუ არა ფერმერებმა ახალციხის მუნიციპალიტეტში შემოდგომაზე მიწის დამუშავება და რა ფართობი მოიხნა ჩვენს მუნიციპალიტეტში? საერთოდ ძალიან ძნელია პროგნოზირება სოფლის მეურნეობაში, ეს ძალიან სპეციფიკური დარგია. დიახ. ვერ განსაზღვრავ დამოკიდებულებით ამინზე. როგორც ქალბატონო ნანამ აღნიშნა, ახლა სექტემბერი, ოქტომბრის თვე იყო ძალიან უხვინალე კი ხასიათდებოდა. ამან განაპირობა ის, რომ ტრაქტორები ფართობებში ვერ შედიოდნენ. ამის და მიუხედავად და იმის გათვალისწინებით კიდევ, რომ გასულ საშალ პერიოდთან შედარებით თითქმის განახევრდა შპს მექანიზატორში ტრაქტორების რაოდენობა. ეს რამ გამოიწვია ტრაქტორების გადაცეს ჯავახეთის ზონას, აი ამ ბაზიდან იქით? ანუ განაწილდა რეგიონში? კი, განაწილდა რეგიონში, მესხეთში და ჯავახეთში, ხო? მიუხედავად ამისა, როგორც მოგახსენდა ქალბატონო ნანა, ამედის დადგომისთანავე მექანიზატორმა შეფესა მოითხოვა დამატებით ტექნიკა, ჩამოვიდა ნოცმიდან, ჩამოიყვანეს ადიგენიდან, იმერეთის ზონიდან თვითონ ოპერატორები, ჩვენ ნალგეზე ცხოვრობდნენ, ჩვენ სოფლებში და ისინი გვეხმარებოდნენ. რაც შეეხება ფართობების რაოდენობას, საერთოდ ხნის ბარათები თითქმის 65%-ზე უკან დაბრუნდა. ანუ დაერესხათ ქულები აგრობარათებზე, იმ მოსახლეობას, რასაც გაზაფხულზე მოხნული ჰქონდა. ასე რომ არ დაკარგული ხო. თემა გამოიხნეს
მის ნებრივად ეს ყველაფერი. აი აგრობარათების გამოყენება რა კუთხით იყო შესაძლებელი თუ და რამდენად გამოიყენეს ეს აგრობარათი? ბენეფიციარებს, ვისაც ნიადაგი მოხნული აქვს, ის წარმოადგენს მიმართავს განცხადებით, რომ დააბრუნოს უკან ეს ბარათი. მას მოახდენთ და ჩვენ ფიზიკურად ჩავაგდოთ ეს პროექტების მარტივ სააგენტოში და ეს გადაკვალიფიცირდება უკვე აგრობარათებს. დაერიცხება ჩასაბამისი ქულა, ან ერთი ქულა ერთი დაერიცხებულებს და დაერიცხება ეს რაოდენობა, რაც ხმის ბარათში იყო მოცემული. და შემდეგ ამას გამოიყენებს ხმის ქიმიკატების, ასევე სასუქების და სათესლე მასალის შესაძენად. სხვათა შორის დავამატებ, გამოსწორდა მიდგომა მაგასთან დაკავშირებით, ანუ ფერმერი აღარ იყენებს სხვა სხვა არამიზნობრივად და უფრო მეტად იყენებენ ახლა უკვე ხამქიმიკატების და რაღაც აგრონომიულ ღონისძიების გატარებაში, ხანდახან სათესლე კარტოფილი, ხანდახან რა ვიცი, აი უფრო მეტად არის ტენდენცია, რომ ამ ბარათებს იყენებენ დანიშნულებისამებრ, ესე ვთქვა. ქალბატონო ნანა, სამცხე ჯავახეთზე რომ ვისაუბროთ, სულ რამდენია და სახნავსათევესი ფართობი და აქედან რამდენი პროცენტია დამუშავებული და მათ შორის თუ გაქვთ ინფორმაცია, აქედან რამდენია სასოფლო-სამეურნეო ბარათებით დამუშავებული? მოდი დავყოთ ესე კატეგორიებად. ზოგადად დაბეჭდილი ხმის ბარათების რაოდენობა, ანუ იმ ადამიანების რაოდენობა, რომელსაც აქვს 25000-ზე ზევით, ესე ვთქვათ ჰექტარი 25 და ასე შემდეგ, მთლიანად რეგიონის მასშტაბით არის 37931 ცალი. აქედან ფართობს თუ გადავიანგარიშებთ, გამოდის 31585 ჰექტარი ფართობი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს ფართობი გვაქვს ჩვენ სახნავი. მთლიანად რეგიონში არის დაახლოებით, ესე იგი, რომ გადავიანგარიშოთ, სადღაც ესე იგი 52000-ზე ცოტა მეტი. ჩვენ ამ შემთხვევაში ყავს აგრიცხული ის ფერმერები, რომლებსაც აქვს 1 ჰექტარზე მეტი. მე რაც რიცხვი დავასახელე, ეს არის ის რაოდენობა, რომელზეც უბრალოდ მიწის ფართობები აქვს და ან ამუშავებენ, ან არ ამუშავებენ. ამ შემთხვევაში ბარათები მთლიანად დაბეჭდილი იყო 31018 ადამიანზე და აქედან დაბრუნდა 30130 ბარათი. ანუ საკმაოდ დიდი რაოდენობაა, როგორც ბატონმა როინმა აღნიშნა, თითქმის 65%-ია. ეს გამოიწვია იმან, რომ გაზაფხულზე ქონდათ უკვე დახნული და შემდგომ უკვე შემოდგომაზე ვერ მოასწრეს და აქედან მოხდა ამათი დაბრუნება. მთლიანად მოხდა განაღდება 7488 ბარათის. ანუ მთლიან აქედან იცით რა მინდა აღნიშნო, სხვათაშორის სომხური ზონა რო გადავხედოთ, ხო, აი ეს სტატისტიკურ მონაცემებს და ასევე გამოყენებული ბარათების რაოდენობას, ალბათ ბატონი რამის დამეთანხმება, სომხური ზონა თვითონ ახერხებს მოხნას და ძირითადად ბარათებს იყენებს უკვე ხამქიმიკატებში და უშო სხვადასხვა ესეთ მასალებში. ხო, აგრობარათებს ზედა ზონა და ქართული დასახლება უფრო აქტიურად იყენებს ხოლმე ხმის ბარათებს. რაც შეეხება წინა წლებთან შედარებით, მაგალითად წელს წინა 2012-13 წლებთან შედარებით, დაახლოებით რეგიონში მოხნული არის 2692 ჰექტარით მეტი. რა თქმა უნდა, ახლა უკვე პლუსია ამ შემთხვევაში, თუ გადავხედავთ, რომ დახნული გაცილებით მეტია, რაც საშუალებას იძლევა, რომ მეტი მოსავალი მივიღოთ, თუ კი ჩვენ გვინდა, რომ გავზარდოთ საერთოდ სოფლის მეურნეობის პროდუქტების პოტენციალი და გაჩნდეს ადგილობრივი ბაზარი. სწორედ ეს იყო ამ პროგრამის მიზანიც, რომ რაც შეიძლება მეტი მიწა დამუშავებულიყო. ბატონო რამინ, თქვენ რას გვეტყვით ახალციხის მუნიციპალიტეტზე კონკრეტულად? რამდენად მეტი მიწა დამუშავდა წელს გასული წლებისგან განსხვავებით? ჩვენთან ალბათ უნდა მოგახსოვთ რეგიონის მასშტაბით. რაიონში 8233 ხმის ბარათი იყო სულ, ამდენი ბენეფიციარი იყო სულ. დანარჩენი სადღაც 9-ამდე ბენეფიციარი აგრობარათს ეხებოდა. ანუ ეს კატეგორია, ვისაც 0.25-ამდე მიწისნაკვეთი ჰქონდა. ახლა რა შეეხება სამუშაოების ორგანიზებას,
აი აქედან უდავთ ყველაფერი. მე ჩვენ საერთოდ რაიონის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას სადაც დავდივარ სოფლებში ყველა კმაყოფილებას გამოხატავს. იმიტომ რომ იყო პერიოდი როცა მოსახლეობას დაუყენ მისეს რეფორმის შემდეგ 92-99 წლებში. სადა დათო ეს მოსახლეობა აი მისეს პერიოდს არავითარ საშუალება მათ არ ხვდა დაემუშავებინათ. აი ახლა უკვე ამოცოცხლება იძნობა. ბოლო 3 წელია ესე იგი უკვე აი ვატყობთ რომ აი მოსახლეობას მოძლიერდა. გამართლა პრინციპს ამ პროექტმა. ძალიან გამართლა. მე ხედავდი იმისა რომ პირველი წელი თუ თანხებში გადაიყვანთ 3ჯერ და 4ჯერ მეტი თანხები გაიხარჯა მოსახლეობა მაშინ შეიძლება სამუშაო იარაღი საფასხორობა ნიშნებდა მაგრამ აი ბოლო 2 წელი და წელს განსაკუთრებით ხო აქტიურად მიზნობდნენ ჩვენ მეტითებას მიიღეთ იქიდან და სხვა შორის სოფლის მეურნეობის სამინისტრო და პროექტების მართვის სააგენტო ახდენდა მონიტორინგს ისე რომ ისინი არ შემოდიოდნენ არც სოფლის მეურნეობის რეგულარულ სამსახურში არც მუნიციპალიტეტში და ადგილებზე ახდენდნენ აი კოგნიტოთ რა შემოწმებას რომ ბარათი გამოყენებული ხო თუ არა მიზნობრივად ანუ და ჩვენ მოთხოვნას იყო ასეთი რომ მიზნობრივად დახარჯული ყო ბარათი და თუ გადახედავთ ახლა ხო აი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე უკვე მიწის რეფორმის შემდეგ ანუ მეურნეობა კოლმეურნეობის დაშლის შემდეგ ამდენი სახნაემეც არ დამუშავებულა როგორც წელს თუმცა იყო ერთი პრობლემა რომ არ ყოფნიდათ ტექნიკა და ვერ ასწრებდნენ დამუშავებას. ახალციხის მუნიციპალიტეტში ეს პრობლემა რამდენად მწვავედ იდგა? ესეც რა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ აი ძალიან ორგანიზებულად მოახდინა ეს ყველაფერი რომ გაგვიხანძლება. ანუ საჭირო იყო ხო ეს? კი, აუცილებლად იყო. თუმცა 1 დეკემბრამდე ფიზიკურად ვერ ასწრებდით და აი აღმოჩნდა ძალიან უხერხულ მდგომარეობაში. ყველა ყველაფერს ვცდილობთ რომ რაღაც მოგვეხერხებინათ. დღე ღამის 3 საათამდე 4 საათამდე მუშაობდნენ ოპერატორები. და ფიქრთან ადგილება უნდა ვთქვა ჩვენ შეფესე მექანიზატორს ბატონ ოთათი დორაძის ორი მუნიციპალიტეტი აღებული ორი ტერიტორიული ორგანო აიღო შეფესე კორომა მინაძე კლდის და დანარჩენი 13 ტერიტორიული ორგანო სამუშაოდა ჩაეტარებინა შეფესე მექანიზატორს. ღამის 3-4 საათზე მუშაობდნენ ტრაქტორები. ძალიან რთულ პირობებში, მაგრამ მაინც შეძლეს და მაქსიმუმად დამუშავდნენ. ახლა ისინი რა ნაკვეთები დარჩა? აი, სადაც თქვათ, ქონდა მოსახლეს ბენეფიციას 1 გექტრამდე და დაამუშავა ერთი ნაკვეთი, სადღაც 0.30, 0.40, 0 დარჩა სადღაც 0.5 მიასედი. ოლიმპიელი ათემიასები პარტიები და ეს ძირითადად მოხდულია პრინციპში მაგრამ ძალიან თითქოს უმნიშვნელო პარტიები დაჭერა რაღაც რამდენიმე ეს სულ რამდენი ჩამწუმარა ეს აუცილებლად აი ამ პირაში მეგონი უკვე ეხლა დღეს არის 21 დეკემბერი კიდევ გრძელდება დამუშავება მიწის თუ 20 დეკემბერს სრულად დასრულდა პროექტის მარკის სააგენტო სუპერბორდო სამწუხაროდ ჩვენ ну ასეთ ჩანს მოგცა საშუალება პარასხევს გველაპარაკა სააგენტოდან და გითხრეს რომ ბარათები უკან დაბრუნებული ბარათები ანუ და რეესტრები ჩამოვიტანოთ ბეჭდები არ უთხრეთ და ჩამოვიტანოთ აი ამ წლის პარასხევს ესე იგი ეს კიდე ერთი შანსია იმისა რომ დავამშავოთ მაქსიმალურად და ზუსტად აი ამ დღეების პრობლემა ქონდა და ესეც გამოვიძებნოთ საშუალებას კი რამე თუ დამოწმებაც შეიძლება ჩასულ ოპერატორმა მიიღო და ამუშავა და მგონი აი ამ გამოდგა გამარეობდა. ესე კატასტროფული არაფერი არ არის, ძალიან ორგანიზებულად წავიდა, დავიდა ბოლომდე. ეს პროექტი ჩვენი ურთიერთჩათახმები და ურთიერთდახმარებით მე მგონი მოსახლეობას გვაყოფილია და მომავალში გრძელდება და კიდევ უფრო გამოძიებებს ალბათ. კი, ახლა უკვე ცნობილია რომ მომავალ წელსაც გაგრძელდება აღნიშნული პროგრამა და თუ არის რაიმე ცვლილებები დაგეგმილი თქვა ამ პროგრამაში და თუ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია თქვენ. იცით რა, დავიწყე ფიქრიდან რომ ზოგადად როცა გადაწევასთან ან რამე პრობლემასთან, ანუ ხნის ბარათების ესე ვთქვათ გადაწევასთან ერთად არის აუცილებელი ხოლმე მთავრობის განკარგულება, ისე არ ხდება ეს. ეს რა თქმა უნდა დროსთან არის დაკავშირებული და ამიტომ
ცოტა პრობლემატური ხდება ხოლმე ეს ვადების გადაწევა, იმიტომ რომ ეს არ სპეციფიკიდან გამომდინარე შეიძლება რეგიონთან მიმართებაში იქნეს მიღებული გადაწყვეტილება, მაგრამ ამასთანავე დაკვირვება საჭირო მერე რამდენად მოესწრება, ანუ რომ ფუჭად არ გაუჩინოთ ადამიანებს მოლოდინი. ეხა რაც ბატონმა რამინმა თქვა, ჩვენ უბრალოდ რომ გადავხედეთ კლიმატურ პირობებს და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ გადახედა ხო, რომ შესაძლებლობა იქმნებოდა სწორედ რომ გადაგვეწია ეს ბარათები, სწორედ ამიტომ მოხდა გადაწევა. ეხლა უკვე აზრი არ ქონდა, ესე ვთქვათ, კიდე ვადის გადაწევას, იმიტომ რომ თუ კი არის ნიადაგი გაყინული და ვერ შედის ტექნიკა, რა გააღობს ხო, დაუშვათ იგივე პრობლემის წინაშე ვდგებოდით და ამიტომ საშუალებას აღარ იძლეოდა. რა თქმა უნდა, ეს საკითხი დაისვა და იცით თქვენ, რომ მიღებულია დაუშვათ ისევ წინადადებები, რომ ისევ გაგრძელდეს. ეს არ არის ესე უცებ ხელ მისაყოფი, ანუ თქვენ ხედავთ ზოგადად დინამიკას, როგორ ვითარდებოდა საღაზაფხულო ხნის ბარათების თემა. ანუ იყო რაღაც ხარვეზები, მერე გამოსწორდა რაღაცა საკითხებმა მოითხოვა გამოსწორება და მიდგომა სისტემასთან დაკავშირებით ესეც გამოსწორდა. ეს მე ვეთანხმები საერთოდ ზოგიერთ მიდგომას იმასთან დაკავშირებით, რომ აი შედარებით დიდი ფართო მასივები იქნება პირველ რიგში ვიდრე პატარები და ეს ცოტა მეტად იწევს მცირემიწიანი ფერმერების, ესე ვთქვათ, უკმაყოფილებას, იმიტომ რომ იმ მასაში ვერ ხვდებიან. ისინი უფრო იჩაგრებიან, მაგრამ ეს უას არნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაც უყურადღებოდ ტოვებთ, იმიტომ რომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ამ შემთხვევაში კიდე გვინდა რომ გავააქტიუროთ ხოლმე რწმუნებულების სოფლის, იმიტომ რომ როცა არის ტექნიკა შესული სოფელში, მაქსიმალურად გვინდა რომ მოიცვას იმ სოფლის სახნავსათესი მიწები და მოხდეს ერთ სისტემაში მოქცევა. გრძელდება, რა თქმა უნდა, იხვეწება ეს საკითხი. ჯერჯერობით ეს რადიკალური ცვლილება თვითონ მიდგომასთან დაკავშირებით არ არის ჩანიშნული და არც არის მოსალოდნელი, თუმცა ხო გეუბნებით, აი შემდგომი უკვე როგორც კი დაბრუნდება ეს ბარათები და უკვე დაიწყება პროექტების მართვის სააგენტოში განხილვა ამ საკითხის, შეიმუშავებენ უფრო ესეთ ოპტიმისტურ და კარგ გადაწყვეტილებებს და უფრო დახვეწილი სახით იქნება წარმოდგენილი უკვე შემდგომ გაზაფხულზე, რომ მასიურად მოხდეს ასევე შეპესე მექანიზატორის გააქტიურებაც. იმაზეც არის ლაპარაკი, რომ იქნეს დონორები მოძიებული, რომლებიც იმ ტექნიკას შეიძენენ, რაც არის უფრო მეტად მისაღები რეგიონისთვის, მაგალითად უფრო მცირემიწიანი გაბარიტებისათვის, გაბარიტების მქონე ტრაქტორებს, რომელიც უფრო ესე ვთქვათ კარგად იმუშავებს. ხო, დიახ, ერთ-ერთი პრობლემა იყო, რომ ტექნიკა ვერ შედიოდა ნაკვეთში და ვერ ახერხებდა. კი, იმიტომ რომ თავიდანვე შეპესე მექანიზატორებს, იცით თქვენ, გადაეცათ ძალიან დიდი გაბარიტების მქონე მანქანა და ტრაქტორები და ზოგადად ეს აგროტექნიკა და მცირემიწიან ფერმერებზე არ იყო გათვლილი. ანუ იმ ფართობზე, რაც იყო ჩვენთვის, აი 40 მეასედიანი და უშოთ ცოტა ნაკლები და ასე შემდეგ. ამიტომ აი ეს თანდათან იხვეწება, იგივე რაც ბატონმა რამინმა აღნიშნა, ახალქალაქი ნინოწმინდას უფრო გადაეცა სწორედ ეს დიდი გაბარიტებიანი, იმიტომ რომ იქ ფართობი იძლევა ამის საშუალებას. შესაბამისად პარალელურად დადგება უკვე საკითხი, რომ მოხდეს შევსება ამ ტექნიკის, ოღონდ აქ უკვე დადგება ის საკითხი და ჩვენ ჩავერთობით სამმართველო, რომ პროექტების მართვის სააგენტოს მივაწოდოთ წინადადება, როგორი ტექნიკა, როგორი აგრო ესე ვთქვათ დანადგარები გვჭირდება, როგორი მისაბმელი გვჭირდება, რა ტექნიკა უფრო გვჭირდება. ჩვენთან მაგალითად დეფიციტია კარტოფილის ამომღები და კარტოფილის სათესი აგრეგატის. კი, რაც ყველაზე ძალიან გვჭირდება, სწორედ ეს წინადადებები იქნება უკვე აი ამ უახლოეს მომავალში მიწოდებული პროექტების მართვის სააგენტოსთან. კი ბატონო, ბატონო რამინ, ერთ-ერთი პრობლემა, რასაც ფერმერები ასახელებდნენ, იყო ის, რომ გაზაფხულზე გვიან დარიგდა ბარათები და უკვე დამუშავებული ჰქონდათ მიწის ნაკვეთები. როგორ ფიქრობთ, აი 2016 წლის აღნიშნული პროგრამის ფარგლებში რას უნდა მიექცეს ყურადღება? ვთქვათ, შესაძლოა უფრო ადრე დარიგდეს ბარათები, რომ უკეთესად მოახერხონ გამოყენება? ეს გამორიცხულია. გასულწეს და სხვაშეს ჩვენ როცა ვესაუბრებოდი და წარმომადგენლები ჩამოდიოდნენ, მადლობას მიხდიდნენ. არა ასეთ შემთხვევაში
დღით კი არა, საათობითაც კი არ ყოფილა ჩვენგან დაგვიანება. გასულს დეკემბერში მოგვივიდა ჩვენ მონაცემთა ბაზა. ეს იყო 15 და 17 დეკემბრამდე მოძანდეს გასულს 2015 მონაცემთა ბაზა. ის გავავრცელეთ იმ დღესვე. ზოგიერთ სოფელს საკრებულო და არა ლაპარაკო ოთელთო ზოგიერთ სოფელში 7 8 და 12 ორღობეებში კი გამოვაკარით სიები რომ მოსახლებას ენახათ ვინ იყო სიაში რაც თომილება იყო რაღაცა დროზე გასულებულიყო და 15 თებერვლამდე ჩამოიტანეს თურა ჩვენ ვადებული ვიყავით 5 დღის ვადაში ბენეფიციას მიიღო ღვთის ბარათი 5 დღის ვადაში კი არა ასე იგი მეორე საღამოს უკვე ეს რა დარიგებული იყო. ეს ბარათების დარიგებული იყო. მეჭდები თავის დროზე გადაესად, თავის ინსტრუქციები გადაესად ყველას წარმომადგენლებს და ისე რომ ასე არ ყოფილა ეს შემთხვევა, არც მოხდება კიდე. მამალაცაც გასასწორებელი რო თქვა, ესე იგი რო ფიქრობ ახლა, როგორ უნდა გაკეთებულიყო. ყველაფერი კორექტულად, ყველაფერი ბადებში, ყველაფერი ძალიან ვჩქარობთ რომ ჩვენ მიზეცა. პირიქით ვეთქვი, რომ იყო გასულ წლებში ბენეფიციარები გაკეთხავდნენ ისეთი ხალხი რომლებიც უნდა ყოფილიყო სიაში გამორჩენილი იყო ასეთი ადამიანი ძალიან ბევრი იყო შეცდომები ცნობები სადაც უყურადღებობას იყო ალბათ ჯერ ხდება დაზუსტება ამ სიების გადმოიგზავნება მაგრამ წარმოიდგინეთ თქო რომ ესე იგი მთელი ზაფხულის პერიოდში ვიწერდი ჩვენ ამ მონაცემს მოსახლეობას როცა დაგებოდა ის ზრევანდელი წელი მეკალაპეთ 2018 წელზე რომ უკვე ის ხალხი ვის შემთხვევით მოვიდა ვის გამორჩათ ვის უყურადღებოდათოს აი ამათი ბაზა ცალკე შეეხოთ და მერე მივაწვით რომ წარმოგიდგენთ რომ შეეტანათ სიაში ყოფილიყო და უკმაყოფილო ყოფილიყო შეიძლება აი არის აი ერთი შემთხვევა მაგზედება ვთქვათ რომ აი რაღაცა წარმოგიდგენის რაღაც დავალებით თუ არ ვიცი უყურადღებობით დააკლდა რაღაც 11 მიასედი პატრონს რომელსაც წარმოედნა მონაცემი საჯარო რეესტრიდან ეს ბოლო ეტაპზე აუცილებელი გახდა, როცა შევსება ხდებოდა საქმეებს ფართობებს. მაგრამ ესეც გამოწვეული არის. ეს არ არის ხამ. პრეტენზიაზე ახლა ასეთი არამდენ. იცით რა არის ზოგადად მინდა აღვნიშნო, რომ ფერმერს, ნებისმიერ ფერმერს როცა ექნება პრობლემა, მე რამოდენიმე მაგალითი შემიძლია გიცხრათ, მაგალითად სოფელ ივლიტიდან დარეკეს, რომ აი ჩემი მიწა არ იყო მოხნული, იმიტომ რომ შედარებით მცირე მიწიანია, ვიდრე დაუშვათ რაღაც. იქით ტრაქტორი არ მუშაობდა სიტყვაზე და დარეკეს მაგალითად წერიდან რომ აი კი მოსული იყო, მაგრამ არ იმუშავა და დასაბრუნებელი გახდა. ეხა იცით რა არის, არავინ არ არის დაზღვეული, რომ ადგილზე რომ მივა, დაუშვათ რაღაცა ხარვეზე აღმოაჩინეს. კი, მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ აი ფაქტიურად როცა ხნის პერიოდია და ესეთი ცხელი სეზონია, შეიძლება შეფესე მექანიზატორის წარმომადგენლებთან დღეში 9 ჯერ მოგვიწიოს დარეკვა, რომ აი რა ხდება, რატო არ არის დაუშვათ და ასევე იყო შემთხვევა, როცა ჩვენ მოვითხოვეთ მაგალითად, რომ ადიგენისკენ წასულიყო რამოდენიმე, იმიტომ რომ იქ მასიურად და აი მონაცემებს როცა უყურებთ ხოლმე, ხო, სად არის ჭარბი რაოდენობა დარჩენილი, მე ჩვენ თვითონაც ვაწვდით, რომ მოდი აი ახალციხეში ცოტ ეს იგივე გამოწეულია ნაკლებობის გამო, ამ ტექნიკის ნაკლებობის გამო, მაგრამ მასიურად უკვე არ ხდება ცალცალკე. იცით, შეპესე მექანიზატორი ეს არ არის ცალკე განყენებული ორგანიზაცია, რომელიც ჩვენთან შეთანხმებით არაკეთებს რამეს. ამდენად მუნიციპალიტეტი, სამართლო და შეპესე მექანიზატორი რაღაც ერთიან კოორდინაციას ახდენს და ამან ფაქტიურად გამოიწვია კიდევაც დადებითი შედეგი, იმიტომ რომ ნუ არ გამოდის ხვანაირად, იმიტომ ჩვენ პრობლემებს ვიღებთ, ბარათებზე მუშაობენ მუნიციპალიტეტები და ჩვენ კიდე ვაწუხებთ უკვე შეპესე მექანიზატორს, რომ რაღაც ისეთი შემთხვევებიც ჰქონდა, რომ აგრობარათებს დარიცხულ ქულებს ბანკში რა ვიცი რატომღაც ვერ მიაღწია, ვერ მივიდა მეზე და შემდეგ მოვიდა ჩვენ 1 დეკემბრამდე იყო და 1 დეკემბრის საღამოს უკვე ეს კონტრაქტორმა მაღაზიებმა შეწყვიტეს ფუნქციონება ამ კუთხით, ამ მიმართულებით. ხო, ეს იყო. ამიტომ კიდე მოვიდა ხალხი მის შემდეგ. რომ ესე იგი დაოფიქსირეთ, შეიძლება ეტყვის დაებადათ რომ აი მე მივედი 2 დეკემბერს, 3 დეკემბერს თავისთავად ხარია, მაგას თავის ვადები აქვს და ძალიან კონკრეტულადა განსაზღვრა გაწელილი ეს ვადები და ამიტომ მოსახლეობის რაღაც ძალიან მცირე ჯგუფმა რამდენიმე ადამიანი ვერ მიიღო აგრობარას დარიცხულ ფულებით.
გაუგებრობა იყო. ისეთ შემთხვევებში თავიანთ მიზეზით. ისეთი შემთხვევებში იყო, რომ ამაგრობარათ ეს ერთჯერადი გამოყენებისა და აგრობარათ ვერ ისარგებლებს ოჯახის სხვა წევრი. ან ახლობელი. ეს დაუშვებელია. არა, არის ნახ ადამიანის კატეგორია, ვის ცდილობს ამას, რომ ახალ აგრობარათს ხელშია და ის გაატარა და ამით უკვე მიიღო მან ამოწურა თავისუფლები. გადასასხვას და მოდის ეს მეპატრონ და მეუბნები რომ არ დაერისხა. ამიტომ აი ამას ხო. ჩვენთან მოდიან შეუზღუდავად ბენეფიციარებდათ თავისი ყურით ვასმენდებთ რო ურეკავთ ხელხაზე და დარწმუნდნენ რომ აი ეს პიროვნება აგრობარათი იყო თუ არა დაერისხა თუ არა ამდენი ქულა და მერე. კი ამიტომ რომ თვითონაც შეუძლიათ ხელხაზე და საკმაოდ აქტიურად ნებისმიერ გაფიცი ყველა ინსტიტუციას ყველა ინფორმაციას ვაზმევთ ხელხაზე ამიტომ და მეკითხოთ და აქტიურად ხდება ამ ცხელი ხაზის გამოყენება და არა მარტო სამართლოში რეკავენ პრობლემის ესე ვთქვა შემთხვევაში პირდაპირ ცხელ ხაზზე შეუძლიათ და მართლა ძალიან აქტიურად რეკავენ ესე იგი მე მიხარია ეს სულაც არნიშნავს რომ რაღაცა შეშფოთების საგანია ჩვენთვის კარგია როცა ფერმერი ინტერესდება და თუნდაც იმისი შეგრძნება დაეწყო რომ აუცილებელია ცხელ ხაზზე მიაწოდოს და ღიად მოითხოვოს და ორი შემთხვევა ქონდა დარეკეთ და ჩამოვიდა წარმომადგენლები რომ ჭიანურდებოდა მაგრამ შეუძლებელია ხა 7 ტრაქტორით 57 სოფელს მეძრულად მოხახულა მაგრამ ამას ანაწილებდნენ ისე როგორც შეეძლოთ რა და ამიტომ იქ ნახეს პირობები რამგვარობაში კავშირია და ადგილზე ეცნობიან ხოლმე ამ შემთხვევაში როცა კი ცხელ ხაზზე ესე ვთქვა დაგროვდება პრობლემური საკითხი ანუ ერთ-ერთი მიმართულებით დაუშვათ რატო არიხნება რომელიღაც სოფელში მინდა გითხრათ რომ პირდაპირ წარმომადგენლები მოდიან და ჩვენ გვერდით ავლითაც კი ესე ვთქვა პირდაპირ ფერმერს უკავშირდებიან და ინტერესდებიან რაღაცა და როგორი კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სამწუხარო ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით მცირემიწიან ფერმერთა საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროგრამაზე. უკვე ცნობილია, რომ ეს პროგრამა 2016 წელსაც გაგრძელდება, როგორც ჩვენმა სტუმრებმა აღნიშნეს. ამ პროგრამის განხორციელების შემდეგ გაიზარდა დამუშავებული მიწის ფართობის რაოდენობა და პროგრამის მიზანიც სწორედ ეს გახლდათ, რომ ხელი შეეწყოთ მცირემიწიანი ფერმერებისთვის რაც შეიძლება მეტი მიწის ფართობი დაემუშავებინათ. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ნანა ზუბაშვილი და ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის გარემოს დაცვისა და აგრარულ საკითხთა განყოფილების უფროსი რამინ მარტინენკო. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე მაყურებელს ვემშვიდობები ნახვამდის.